წინა საარჩევნოდ გადაჯგუფების პროცესი გრძელდება, შედგება თუ არა პარტია საქართველოსთვის და ლელოს გაერთიანება ჯერ ისევ განხილვის თემაა პოლიტიკურ სპექტრში. გიორგი ვაშაძე ფიქრობს, რომ გახარია ხაზარაძის ერთობა საარჩევნოდ მნიშვნელოვანი იქნება. ოპოზიციის ნაწილს კი მიაჩნია, რომ ყველა პარტიამ გაერთიანებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ინდივიდუალურად უნდა მიიღოს. მართალ გუნჩი აცხადებენ, რომ ნებისმიერი მსგავსი ახალი ალიანსი იქნება წარუმატებელი. ფიქრობთ, რომ მეტი კონსოლიდაცია და მეტი გაერთიანება უფრო გარანტირებულ შანსს გვაძლევს იმის, რომ ქართული ოცნება ძალა, რომელმაც შეწყვიტა ფაქტობრივად ურთიერთობები და ინტეგრაციის პროცესი ჩამოაშორეთ ხელისუფლებას. დღეს ევროინტეგრაციის პროცესი შეწყვეტილია, მანამ შეჩერებულია, მანამდე სანამ ქართული ოცნება იმყოფება ხელისუფლებაში. ამიტომ ჩვენ გავერთიანდით, ამიტომ ყოველას გაერთიანებისკენ მოუწოდებთ და ამიტომ ერთიანობა უნდა გამოიმარჯოს დაპირისპირებას. პოლიტიკურ პარტიას აქვს თავისი გადაწყვეტილების პრეროგატივა, იცით, რომ ნაციონალური მოძრაობა მხარს უჭერდა დიდ ოპოზიციურ ერთობას, თუმცა გარკვეული პოლიტიკური ლიდერების სკეპტიციზმის გამო ეს გაერთიანება არ შედგა, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვანია არ დაიკარგოს ოპოზიციური ხმები და ამიტომ მივესალმებით ნებისმიერ სხვა გაერთიანებას, რომელიც მიზნად ისახავს იმას, რომ ყველა ოპოზიციური ხმა ასახული იყოს საბოლოო საარჩევნო შედეგში. ვაშაძემ შეირგოს თავის ისტორიულ წიაღში დაბრუნება, რითაც გაინახა რამოდენიმე დამატებითი ადგილი თავის პარტიის წარმომადგენლებისთვის პარლამენტში და თავი დაანებოს ხმებისთვის მოწოდების გაკეთებას. არჩევნები კარს არის მომდგარი, თუ რამის მათ შესაძლებლობა და უნარი აქვს თავის პარტიას და თავის ელექტორალურ ამოცანებს მოახმარო. ჩვენ საქმეს როგორღაც მივხედავთ. რა შეეხება ჩვენ გეგმებს, ორი წლის წინ დაუფიქსირეთ ჩვენ პოზიცია დამოუკიდებლად ამარჩევნებზე გასვლასთან დაკავშირებით და თუ რამე შეიცვლება ჩვენგან გაიგებს ამას მოსახლეობა პირველ რიგში. ამ ეტაპზე ჩვენ არაფერი არ შეგვიცვლია. ვაშაძის დასალაგებელი რო გახდება გაერთიანებები ქართულ ოპოზიციაში, უკვე ადვილი მისახვედრია, რომ მარცხისთვის არიან განწირულები 26 ოქტომბერს. ლელო და გახარია უკვე ერთმანეთს აღარ მტრობენ აშკარად და საჯაროდ. და აქედან გამომდინარე მათი გაერთიანებაც სამწუხაროდ არავის არ გაუკვირდება. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიცით, რომ ხუთი ნომრის გარდა ამ ეტაპზე ვერცეთი გამოკითხებით, ვერცეთი ვერ ლახავს 5%-იან ბარიერს. ამიტომ ვაშაძის ეს ნარატივი, რომ იქნებ როგორმე ლელო და გახარიაც კი გაერთიანდეს, ზუსტად ამას ნიშნავს, რომ განწირულები არიან იმისთვის, რომ მარცხი დე იურე გაფორმდეს 26 ოქტომბერს. აქედან გამომდინარეობს, რომ ეს კონფიგურაცია, როგორც ანუ დაალაგოს მოცხოვრმა ძალამ, ყველა შემთხვევაში ვერ გაცდებიან იმ 30 მანდატს დაახლოებით, რომელიც შეიძლება ოპოზიციას ჰქონდეს. რეალურად ისინი ხედავენ, რომ ცალკე აღებული პოლიტიკური პარტიები ვერ ახერხებენ ბარიერის გადალახვას და აქედან გამომდინარე იმისათვის, რომ ნაცმოძრაობა საბოლოო ჯამში მოახერხოს რაღაცნაირად მეტი დეპუტატის გარშემო ოპოზიციური, ასე ვთქვათ, ერთობის შეკრა, მის ინტერესში რა თქმა უნდა, რომ შედარებით მეტმა ნაცმოძრაობის ფილიალმა გადალახოს ბარიერი. ამიტომ მოუწოდებს, რა თქმა უნდა, ნაცმოძრაობის წარმომადგენელი გიორგი ვაშაძე, სხვა ნაციონალებს, როგორც არიან ხაზარაძე, გახარია და სხვები, რომ გაერთიანდნენ. ანუ მათ სურთ, რომ მინიმუმ სადღაც 40-50 დეპუტატი იყოს წარმომადგენელი კოლექტიური ნაცმოძრაობა პარლამენტში. ამისათვის ჭირდებათ მათ იმ პოლიტიკური პარტიების გაერთიანება, რომლებიც დღევანდელი მდგომარეობით ვერ ლახავენ 5%-იან ბარიერს. ერთ-ერთი რამე სვლის, რომ ოპოზიცია პარლამენტში იქნება წარმოდგენილი 40-ის მაგივრად დავშოთ 55 დეპუტატით ან 50 დეპუტატით, ეს არის ერთ-ერთი განსხვავება. ჩვენ დღევანდელი მოცემულობით გვაქვს დაახლოებით 60% მაჩვენებელი. ასეთ ვითარებაში, როგორც არ უნდა გაერთიანდეს რომელიმე ოპოზიციური პარტია სხვა პარტიებთან, რა თქმა უნდა, საერთო კონფიგურაცია ვერ შეიცვლება და საერთო კონფიგურაცია არის ის, რომ ამ არჩევნებს ძალიან ძიმედ წააგებს, რა თქმა უნდა, კოლექტიური ნაცნობები.